საქართველოს და ესტონეთის სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობენ საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ტალინში ოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა. Ramaz Nikolaishvili შეხვედრები გამართა ესტონეთის ხელისუფლების, ესტონეთის საქართველოს საპარლამენტო ჯგუფის წარმომადგენლებთან და სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრისას გადაწყდა, რომ უახლოეს მომავალში დანიშნება ავიარეისები თბილისსა და ტალინს შორის. Ministrebba isaubres gzebisa da tsqlis infrastrukturis sferoshi momavali tanamshromlobis sakitkhebsit da shetakhde rom uakhlois momavalshi sakartvelosa da estonetshoris sagzao sferoshi tanamshromlobis memorandumi gaformdeba. Ramaz Nikolaishvilma da estonetis regionuli ganvitarebis ministrma gadatsqutes rom daiqeba akhali proekti romis farglebshis moxteba sakartvelos regionuli ganvitarebisa da infrastrukturis saministros aseve sakartvelos regionebshi administratsiebisa da munitsipalitetebis tanamshromlobis gadamzadeba. Sakomishlovani natsili qo chven shekhodres ekonomikis ministan პირდაპირი ფრენების დაწყება და აღდგენა ტალინის მიმართულებით, რაც მიმაშინ რომ მნიშვნელოვანია. ასევე მინაკითხათ, რომ რაც შეეხება თვითმმართველობას, საკმაოდ მნიშვნელოვანი დახმარებას ღებულობ ჩვენ ესტონეთიდან ამ მიმართულებით, რაც შეეხება რეგიონული განვითარების სტრატეგიას და გეგმას და ასევე ვარაუდობთ, რომ ეს თანამშრომლობა გაგრძელდება და გაგრძელდება კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პირდაპირი რეისები ხელშეუწყობს ტურიზმის განვითარებას, ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავებას და ინფრასტრუქტურული პროექტების წარმატებას. საავიაციო მიმოსვლა აუცილებელია და ჩვენ ავიაკომპანიებს ამისკენ ვუბიძგებთ. Გარდა ამისა, ვისაუბრეთ საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის, წყლის სისტემის და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზეც. მიუხედავად იმისა, რომ ბუნებრივი პირობები საქართველოსა და ესტონეთს შორის განსხვავებულია, ჩვენს რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას პრობლემები მსგავსი აქვს. გსურს გაჩვენოთ, როგორ მუშაობს სახელმწიფოს მხარდაჭერის პროგრამა ესტონეთის რეგიონში და ვიმედოვნებთ, რომ ეს ჩემს ქართველ კოლეგას დაეხმარება.